დოკუმენტური კინოფილმების სტუდია რაკურსი 90-იანი წლებიდან ფუნქციონირებს. სტუდია რაკურსმა შექმნა არაერთი საზოგადოებისთვის ღირებული სამეცნიერო პოპულარული ფილმი, ჟურნალისტური გამოძიება და სხვა ნაწარმოებები, მაგრამ სრულიად მოულოდნელად სტუდია რაკურსის დანგრევის დროს განადგურდა უამრავი ღირებული კინომასალა. მათ შორის აფხაზეთის ბრძოლების უნიკალური მატიანე, რამაზ ჩხიკვაძის უკანასკნელი კინოროლი და ასე შემდგომ. სტუდიის დამფუძნებელი და დირექტორი ჩვენთან საუბრისას იხსენებს, რომ 2011 წელს ქალაქ თბილისის მერის და მის მიერვე დაფუძნებული თბილისის განვითარების ფონდის მიერ სტუდია რაკურსის წინააღმდეგ ორგანიზებული უკანონო და დანაშაულებრივი სქემის განხორციელების შედეგად კანონის უხეში დარღვევით, მუქარისა და ძალადობის გზით, კომპენსაციის შეთავაზების გარეშე, დოკუმენტური ფილმების სტუდია რაკურს წაართვეს სტუდიის საკუთრებაში არსებული ტერიტორია და დაანგრიეს მასზე დამაგრებული. ასევე სტუდიის კანონიერ კუთვნილებაში არსებული შენობა-ნაგებობა, რითაც ხელყვეს საქართველოს კანონმდებლობა და ადამიანის უფლებათა კონვენციით გარანტირებული უფლებები. სტუდიის დამფუძნებელს და დირექტორს მიაჩნია, რომ აღნიშნული ქმედების რეალური საფუძველი სტუდიის მტკიცე საზოგადოებრივი და სამოქალაქო პოზიცია იყო, რაც მიუღებელი აღმოჩნდა წინა ხელისუფლებისთვის. Просто ესენი ახლა სიტუაცია ხდება, რომ ეს საკუთები მოისახეს იმათმა რა ნაციონალებმა წასვლის წინ გააერთიანეს როგორც თვითონ მოაწყოთ ისე გააკეთეს და ეხლა ერთი სამუთია ყველაფერზე ეს რო აუქციონზე გაიტანო ამათმა რა თქვა ყველაფერი ერთად გაიყიდება მე უნდა პრეტენზია მქონდეს იმ კაცთან რა ვინც იყიდის პრიდველი და აბსურდი გამოდის რა სრულიად აბსურდი სიტუაცია ეხლა რატო იმიტომ რომ სახელმწიფო ამწუთას აი რო არის საუბარი სამართლიანობის და კანონიერების აღდგენაზე იმიტომ ვერ ახერხებს რომ ძალიან დიდი ქონება არის წართმეული ადამიანების და მოქალაქეებისთვის რა მაგრამ იმათი კომპენსაციას რო დაუბრუნონ დიდ თანხებთან ერთი განსხვავება არის ჩემი მაგალითად რამდენიმე ობიექტის რომელი ობიექტებიც უშუალოდ იმათ ხელშია ვინც წაართვა რა ვინც წაგვართვა და არაკანონიერად დაგვინგრია ქონების ისა თბილისის განვითარების ფონდი. ხოდა სიტუაცია არის ადვილად მოგვარებადი რა ყველა მხარე რო დაკმაყოფილებული დარჩეს რომ არც სახელმწიფო დაზარალდეს, არც მერია დაზარალდეს და მოქალაქეებმაც რო აღადგინონ კანონიერება და სამართლიანობა მოხდეს ეს არის ერთ-ერთი ის შემთხვევა, სადაც ძალიან ადვილია, იმიტომ რომ ჩვენი ნაწილი, რაზეც ჩვენ სტუდია არსებობდა 20 წლის განმავლობაში, რომ დაგვიბრუნო, რაც კანონით გვეკუთვნის, ჩვეულებრივად ეს სტუდიის დაფუძნება რაკურსის მოხდა კანონიერად. ეხლა ესეთი მდგომარეობა. ამდენი ხანია, 3 წელია, ეს საქმე ჯერ ვერ მოხერხდა რა სამართლიანობა და ეს კანონიერება რო აღდგეს. ჯერ თბილისის განვითარების ფონდი აი კომედიასავით მეუბნებოდა კი დათო ეკუთვნის, მაგრამ მე ვერ წუნდავ მერიასთან მივდიოდი კი, მაგრამ აი თბილისის განვითარების ფონდთან მოვილაპარაკო იქ მივდიოდი და აი ესე ხანი ხარა. სტუდია დღემდე ითხოვს სამართლიანობის აღდგენას. მათ მიმართეს ყველა სახელმწიფო სტრუქტურას თხოვნით, მაგრამ დღემდე სტუდია რაკურსის კუთვნილი ფართი თბილისის განვითარების ფონდის მფლობელობაში რჩება. უფრო მეტი ინფორმაციისთვის თბილისის განვითარების ფონდს დაუკავშირდით, სადაც გითხრეს, რომ აღნიშნული ფართი მათ საკუთრებაში არ არის და მერიას უნდა მივმართოთ. მერიაში კომენტარისგან თავი შეიკავეს. სტუდიის მნიშვნელობასა და დამსახურებაზე საუბრობენ საქართველოს კინემატოგრაფისტთა შემოქმედებით კავშირში. სად მინდა თქვა, რომ დოკუმენტური კინო ძალიან არანაკლებად მნიშვნელოვანია, ვიდრე მხატვრული კინო, იმიტომ რომ დოკუმენტური კინოს აქვს თავის დატვირთვა, თავის ფუნქცია და მაგალითად ამ შემთხვევაში მე მინდა ვისაუბრო სტუდია რაკურსზე, დოკუმენტურ სტუდია რაკურსზე, რომელიც ფუნქციონირებდა ძალიან ეფექტურად და მაგალითად მახსოვს რომ აფხაზეთის ქრონიკებს იღებდა ძალიან საინტერესო მასალა იყო აფხაზეთის ომის დროს მე ვიცი რომ ჟურნალისტები შეეწირა ამას ამ გადაღებებს და რა ვიცი მე როგორც კინემატოგრაფისტთა კავშირის თავმჯდომარე შემიძლია თქვა ჩემი ძალიან დიდი ისეთი აღშფოთება რომ ამდენი ხნის განმავლობაში თქვა დათო ცელცაძე ხელმძღვანელი ამ სტუდიის ცდილობს რომ რაღაცნაირად დაიბრუნოს ეს ადგილი, მაგრამ აქამდე არ მოხდა ამ ადგილის დაბრუნება რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, ვინც თანხებიც არ აქვს სასამართლოში შეიტანა და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში კინოსტუდია რაკურსმა შეწყვიტა ფუნქციონირება და ეს არის ძალიან სამწუხარო, ძალიან ცუდია და
რაღაცნაირად მოუწოდებ ყველას, რომ რაღაცნაირად მიაქციონ ამას ყურადღება, თუ შეიძლება რომ ეს ქონება დაუბრუნდეს კინოსტუდია რაკურსს და ამ ადამიანებს შესეთი ყველაფერს დავედავანებოთ. ეს თვითონ ადამიანების შემოსავლის წყაროც არის, გარდა იმისა, უბრალოდ კინოსტუდია შეუწყდა დაფინანსების წყარო ის მცირე რაც ქონდა და რაც ახერხებდა ძალიან საინტერესო ნამუშევრების შექმნას. კინორეჟისორის ბუბა ხოტივარის განცხადებით, დოკუმენტური კინოს განვითარებაში სტუდია რაკურსის როლი განსაკუთრებულია. როცა დაიშალა საბჭოთა კავშირი, როცა ქართული კინო მანამდე ფინანსდებოდა ცენტრალური ხელისუფლებიდან, ქართულმა კინომ ვარ მიიღო დაფინანსებაზე და დაღუპვის პირას დადგა. მე ვგულისხმობ 90-იანი წლები. განსაკუთრებით გაუჭირდა დოკუმენტურ კინოს. მაგრამ ამ დროს გამოჩნდნენ ნამდვილი ენთუზიასტები და ნამდვილი პროფესიონალები აი ამ დარგისა. ძალიან სერიოზული ხალხი, გამოცდილი ხალხი, შეყვარებულები თავის პროფესიაში, რომლებმაც გადაწყვიტეს გადაერჩინათ ქართული დოკუმენტური კინო და ეს შეძლეს. ერთ-ერთი სერიოზული მათ შორის იყო ცინცაძე, ბუკურა ცინცაძე და მისი შვილი და შვილები. ეს არის ქართულ კინოში ისტორიული გვარი, რომელიც ემსახურება ქართულ დოკუმენტურ კინოს. საერთოდ მინდა გითხრათ, რომ დოკუმენტური კინო, როგორც განსაზღვრეს იორი სილენსმა, შესანიშნავი დოკუმენტალისტმა, არის სინდისი საზოგადოების. აი როგორი არის საზოგადოება, ისეთი სინდისი აქვს მას და ისეთი სინდისი აისახება დოკუმენტურ ეკრანზე. მე მინდა გითხრათ, რომ აფხაზეთში მოწინავენი იყვნენ ისინი, აი არც ჩამდნენ, არც ყვიროდნენ, არც მანდამაინც რეკლამას აკეთებდნენ თავის საკუთარი ასე ვთქვათ მიღწევებისა და საკუთარი პერსონებისა. ყველაზე სარისკო ადგილებში იყვნენ ამათი ოპერატორები, თვითონ რეჟისორები, ძალიან ბევრი იპირთეს, რამოდენიმე ადამიანი მათ სამწუხაროდ ნახოს დაიღუპა კიდევაც ამათი სტუდიიდან, ასევე წყინვალის კონფლიქტის დროს და საერთოდ საქართველოში თუ რამე ხდებოდა საინტერესო იმისთვის ისტორიისათვის, რომ ისტორიას დაამახსოვროს. ამას აკეთებდა ცინცაძე. რაკურსმა გააკეთა მახსოვს მე ძალიან გაბედული ფილმები წინა რეჟიმის, ანუ სააკაშვილის რეჟიმის დროს. თუ გახსოვთ თქვენ, იყო ასეთი დატოვებული ლეხანოვის, ანუ დავით აღმაშენებლის გრანდიოზული რემონტი. აი, პირველი ვინც მიხვდა, რომ იქ რაღაც თლად კარგად არ არის საქმე, რომ რემონტი მიდის ზედაპირულად, რომ პირველივე სერიოზული სტიქიური ასე ვთქვათ მოვლენის დროს თუ იქ მოხდა იმ ქუჩებზე, იქ გამოჩნდება, რომ ბევრ ადგილას აგური კი არ არის, არამედ არის გიფსოკარტონი. არ არის დაუშვათ ცემენტი კი არ არის, არის რაღაც ტალახი და ესე იგი ის ობიექტი წაართვეს სრულიად უკანონოდ და დატოვეს ცარიელ ადგილზე. დღეს როდესაც სამართლიანობის აღდგენის ასე ვთქვათ ეპოქა გვინდა რომ დადგეს, როცა გვინდა რომ რაღაც ეშველოს ამ საქმეს და კვლავ ასე ვთქვათ აღორძინდეს საქართველოში სამართლიანობა და მათ შორის ჩვენი კინო და განსაკუთრებით დოკუმენტური კინო, ჩვენი საზოგადოების სინდისი, ჩვენ გვინდა მივართოთ თხოვნით უყველას, რომ დაგვეხ მე მესმის, რომ ცოტა ძნელია ეგა, რომ ეხლა რაღაც ვიღაცებზე არის გაყიდული, გამოყიდული რაღაც მახინაციები ხდებოდა, ეხლაც ვერ ვიტყვი, რომ ძალიან ასე ვთქვათ დიდი სიხარულით აღიქვამენ ასეთ პროცესებს, მაგრამ ეს პროცესი უნდა დაიწყოს და უნდა შეიქმნას ისევ კინოსტუდია რაკურსისთვის გადასახები, ბაზის ფუნდამენტი, რომ ფუნქციონირებდეს, იმიტომ რომ ჩვენ მარტო სხვა რა ვართ არა, მოქალაქეები, რომლებსაც ჩამადასმა გვინდა. ჩვენ შემოქმედებითი ხალხი, თუ შემოქმედება არის, თუ კულტურა არის, თუ დოკუმენტური კინო არის, არც საზოგადოება მინდა ასეთი და არც ასეთი ქალაქი მინდა. აღნიშნულ საქმეს პროკურატურა უკვე 2 წელია განიხილავს. პრობლემის სწრაფად გადაუჭრელობის შემთხვევაში რაკურსის დამფუძნებლები დაიწყებენ უნდობლობის გამოცხადებას როგორც სახელმწიფოსადმი, ასევე დღევანდელი მერიის მოხელეებისადმი, რაც განხორციელდება არსებული მდგომარეობის შესაბამისი და ადეკვატური ქმედებებით.